მთელი შეგნებული ცხოვრება ერთად ვართ. ირაკლიზე ორი წლით უფროსი ვარ და მას უფრო ვაშაყირებ ხოლმე, რომ რაც თავი გახსოვს, მეც გახსოვარ, თქო. ძალიან ბედნიერს მხდის. წლების წინ შეხვდნენ ერთმანეთს და მრავალი წელია ერთად არიან. გამოვუცადეთ 20 წელი ერთმანეთს და 18 წლის წინ ჯვარი დაიწერეს და ეხლა ხელი მოაწერეს. ეს იყო. მომიყევით რა ქორწილზე? მე მინდოდა დიდი ქორწილი, ლევოს არ უნდოდა. ტრადიციულად მოხდა ყველაფერი. მეგობრებს ვუთხარი, რომ ეს გოგო ჩემი მეუღლე გახდება. უგემრიელეს სადილებს ვამზადებ. 17 წელი ველოდებოდით ქალბატონს. ღირდა, ღირდა. მერაბ თევზაძის და ეკა ეგაძის ისტორია. რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო მჭიდრო ხდება ურთიერთობა. ისევ ისევ ნერვიულობ, რომ სადა ხარ, როდის მოხვალ. ოთხშაბათს საღამო 10 საათი.